COVID-19-ის ვაქცინებთან დაკავშირებით არაერთი მცდარი წარმოდგენა გავრცელდა და სწორედ ამ მითების გამო მოსახლეობის გარკვეული ნაწილი უარს ამბობს აცრაზე. ზოგს გონია, რომ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა სწრაფად შეიქმნა და შესაბამისად არ არის უსაფრთხო. Arada COVID-ის ვაქცინამ შექმნის პროცესში ყველა ის საჭირო პროცედურა გაიარა, რაც გავლილი აქვს წითელა წითურა ყმაყურას საწინააღმდეგო და სხვა პროფილაქტიკურ ვაქცინებს. Არის კიდევ მოსაზრება, რომ ვაქცინაციას არ აქვს აზრი, რადგან ადამიანები მაინც ინფიცირდებიან. სრულად ვაქცინირებული ადამიანები კი შესაძლოა მაინც დაინფიცირდნენ, მაგრამ შანსი იმისა, რომ მათ დაშირდებათ ჰოსპიტალიზაცია, მნიშვნელოვნად ცირდება. ასევე ამბობენ, რომ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა ცუდად მოქმედებს რეპროდუქციაზე, თუმცა მსოფლიოში ჯერ მსგავსი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. მეორე მხრივ, ფაქტები ადასტურებს, რომ აუცრელ ორსულებში COVID-ის მძიმე ფორმების განვითარების რისკი საკმაოდ მაღალია. იმისის ჯერათ, რომ ბუნებრივი იმუნიტეტი, რომელიც COVID-19 დაავადების შედეგად გამომუშავდება, უფრო იცავს ადამიანს, ვიდრე ვაქცინა. რეალობა კი გვიჩვენებს, რომ ვაქცინაციის შედეგად გამომუშავებული იმუნიტეტი ბევრად უფრო უსაფრთხო და ეფექტურია, ვიდრე ავადმყოფობის შედეგად გამომუშავებული იმუნიტეტი. ყველა ამ და სხვა წარმოდგენების გადამოწმება ოფიციალური წყაროებითაა შესაძლებელი. სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ ვაქცინა იცავს მილიონობით ადამიანს COVID-ის გართულებებისა და გარდაცვალებისგან. 2022 წლის ნოემბრის მონაცემებით მსოფლიოში ვაქცინის 12 მილიარდზე მეტი დოზა გაგებდა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ვაქცინის უსაფრთხოებასა და ეფექტურობას. ენდეთ მეცნიერებას, ნუ იქნებით მითების მსხვერპლი, აიცერით, დაიცავით საკუთარი თავი და თქვენს ირგვლივ მყოფები.